მოგა სამებით გემრიელ ბლოგის ლეცკოხჭის YouTube არხზე. ბლოგზე ყოველთვის განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობს კატეგორია დესერტები და ამიტომ მინდა რომ დღეს ახალი განსხვავებული და საინტერესო ვარიანტი შემოგთავაზოთ. ამ ნამცხვრის ყველა კომპონენტი ვფიქრობ რომ ძალიან დაგაინტერესებს და მოგხიბლავთ, რადგან მზადდება საკმაოდ მარტივად, ჭირდება ყოველთვის ხელმისაწვდომი ინგრედიენტები და საბოლოო შედეგი არის განსხვავებული და ძალიან გემრიელი. ხაჭოს მასამზადებლად დაგჭირდება 250 გრამი ხაჭო, შეიძლება თუ მაღალ პროცენტიანი შეარჩიოთ, 75 გრამი ქოქოსის ფანტელი, 40 გრამი შაქარი, 1 სუფრის კოზი მაღალ პროცენტიანი არაჟანი და 1/2 ჩაის კოზი ვანილი. ხაჭოს დავუმატოთ არაჟანი, შაქარი და ვანილი. ჩანგვის დახმარებით კარგად შეურიათ. შემდეგ ეტაპობრივად დავუმატოთ ქოქოსის ფანტელები და კვლავ კარგად დავურიოთ, რომ ვაქციოთ ერთიან მასად. მიღებული მასაგან გავაკეთოთ საშუალო ზომის ბურთულები. ზომის მომზადებამდე ბურთულები შევდოთ მაცივარში. ბისკვიტის მასამზადებლად დაგვჭირდება 100 გრამი ფქვილი, 120 გრამი შაქარი, 1 ჩაის კოზი ვანილი, 3 კვერცხი, 30 გრამი კაკაო, 2 სუფრის კოზი ზეთი და 1 ჩაის კოზი გამაფხვირებელი. კვერცხი მოვათავსოთ თასში და საშუალო სიჩქარით ვქვიფოთ დაახლოებით 1 წუთი. შემდეგ ნენელად დავუმატოთ შაქარი და განვაგრძოთ თქვეფა საშუალო სიჩქარით. სამოთხ წუთში დავუმატოთ ვანილი და ზეთი. მშრალი ინგრედიენტები შევურიოთ ერთმანეთს. და ჩავაცრეთ კვერცხის მასას. ხელისათვებით ფრთხილად ამოვურიოთ. და 2 სანტიმეტრი დიამეტრის ფორმას მხოლოდ ფსკერზე წავუსვათ ზეთი. გადავიტანოთ ცომი.
ხაჭოს ბურთულების ნახევარი მოვათავსეთ ცომში. შევდგათ 180 გრადუსზე გაცხელებულ ღუმელში და ვაცხოთ დაახლოებით 9 საათი. შოკოლადის მინანქრის მასამზადებლად დაგვჭირდება 40 მილილიტრი ნაღები, ან რძე, ან წყალი, 50 გრამი კარაქი, 20 გრამი კაკაო და 60 გრამი შაქარი. მინანქრის ინგრედიენტები კარაქის გარდა მოათავსოთ ქვაბში. ხის კოვზი ამოვურიათ. მიიღებთ სქელ მასას. დავდგოთ საშუალო ცეცხლზე და განვაგრძოთ მორევა. ვადუღოთ 1 წუთი და თან განუწყვეტლივ ურიოთ. გადმოდგეთ ცეცხლიდან. დაუმატოთ კარაქი და კარგად ამოურიოთ. შოკოლადის მინანქარი ცხელ მდგომარეობაში არის ასეთი თხევადი კონსისტენციის. გაცივების შემდეგ კი უფრო განაშის შესახედაობას იღებს. გაციებულ ბისკვიტს წავუსვათ შოკოლადის განაში. მოვაწყოთ დარჩენილი ხაჭოს ბურთულები და მოვაყაროთ ქოქოსის ფანტელები დეკორაციისთვის. იმედი მაქვს, რომ მოგეწონათ ეს ვიდეო და მოამზადებთ ამ ნამცხვარს და გამიზიარეთ თქვენი შედეგები. თუ ჯერ კიდევ ვარ ხართ ბლოგის არხის გამომწერი, აუცილებლად დააწკაპეთ ვიდეოს კომენტ არსებულ წითელ ხილას subscribe, რადგან თქვენ გავდებათ კიდევ უფრო მეტი გემრიელ და საინტერესო ვიდეო რეცეპტი. მე გემშვიდობებით მომდევნო ვიდეომდე, დროებით.